თანამედროვე ტიპის სასათბურე მეურნეობების მშენებლობა ქობულეთში მალე დასრულდება. სპეციალისტები მეურნეობისთვის რკინის კონსტრუქციებს უკვე ამონტაჟებენ. მშენებლობაზე ადგილობრივი კადრებია დასაქმებული. პარალელურად მიმდინარეობს ამერიკული მოცვის სანერგე მეურნეობების მშენებლობა. 12 სხვადასხვა ჯიშის მოცვი 20 ჰექტარ მიწის ფართობზე გაშენდება. რაიონში მიმდინარე სამუშაოები დღეს რეგიონის პირველმა პირმა სოფლის მეურნეობის მინისტრთან ერთად მოინახულა. Khutsubanshi ახალი სასათბურე მეურნეობის მშენებლობაზე 20-მდე სპეციალისტი ყოველდღიურად სრული დატვირთვის მუშაობს. სასათბურე მეურნეობაში საწყის ეტაპზე პომიდორს 1 ჰექტარ მიწის ნაკვეთზე მოიყვანენ, თუმცა სამომავლოდ ფართობი 17 ჰექტრამდე გაიზრდება. Satburi ძირითადი ნაწილი ღია გრუნტის ტიპის იქნება და მას კომპანია დიენსი აგრო აშენებს. Satburi სეზონურად 30 ხოლო მუდმივად 20-მდე ადგილობრივი კადრი დასაქმდება. მათ საჭირო კონსულტაციებს პირველ ეტაპზე უცხოელი სპეციალისტები გაუწევენ. თანამედროვე ტიპის სასათბურე მეურნეობის მშენებლობა დღეს აჭარის პირველმა პირმა ლევან ვარშალომიძემ მოინახულა. ეს ფაქტურად ბათუმ აჭარაში არის მეორე ახალი ტექნოლოგიების სასწავლო. ახალი ტექნოლოგია ფაქტურად ეს არის ისრაელის კომპანიის მოწოდებული გრინჰაუსის თერმოსოფლიოში ახორციელებელი პროექტი, მაგრამ ესეთ სივრცეში ესაა პირველი და ამის შემდეგ აკეთებენ უკვე აზერბაიჯანში. Sula ეს პირველი ეტაპის 1 ჰექტარი რამდენია, ინვესტიციები რამდენია? ამჟამად მილიონ დოლარს ჯერჯერობით აღემატება და კიდე შეიძლება პლუს 2 ჰექტარი დამატები და ემატება და ღია გრუნტზე რამდენი ჰექტარი? ღია გრუნტზე 15 ჰექტარი თვითონს გათვლილი. როდის იქნება მზად კონსტრუქცია იყო? კონსტრუქცია აგვიუთია თავისი ბოილერებით აგვისტოს ბოლოსთვის უნდა შევიდეს ექსპლუატაციაში. და თავი რამდენი კაცი დასაქმდება? 30 იქნება სეზონური თანამშრომელი და 20 იქნება მუდმივი თანამშრომელი 1 ჰექტარზე და დანარჩენი მე დაემატება ყველას. ჩამოყვანილი არის ის სუპერვაიზერი იორდანიიდან, რომელიც ხელმძღვანელობს ამ სამონტაჟო სამუშაოებს. ჯერჯერობით ვამზადებთ 1 ჰექტარის ტერიტორიას, შემდგომში დაგეგმილი არის გაფართოება. პროექტი დაწყებულია 1 ჰექტარზე, სადაც პური კონსტრუქცია შემოტანილია ისრაელიდან და იქ რგვა დაიწყება აგვისტოს თვიდან. შემდგომაზე ჩვენ უკვე აი ამ ქობულეთში 1 ჰექტარ ფართობზე დაკრეფილი კიტრი და პომიდორი გვექნება სამომხმარებლო ბაზარზე. ფუტობნის შემდეგ აჭარის მთავრობის თავმჯდომარე სოფელ მუხაესტატეში ჩაის ფოთლის კრების პროცესი დაიწყო. პლანტაციები სულ 300 ჰექტარზე აგაშენებული, სამუშაოებზე 200-მდე ადგილობრივია დასაქმებული. მათი ყოველდღიური შემოსავალი 7-დან 15 ლარამდე მერყეობს. კომპანია აგროფირმა ქობულეთი ფერმერების მიერ მოკრეფილ თითო კილოგრამ ჩაის ფოთოლს 50 ჰექტრად იბარებს. 40 ტონამდე ჩაის ფოთოლი უკვე დაკრეფილია. მიმდინარე წელს კომპანია ახალი ბრენდის საჩინოს წარმოებას გეგმავს. ჩვენი მიზანია მაღალხარისხოვანი პროდუქციის გამომუშავება, რისთვისაც პირველ ეტაპზე ვაკრეფინებთ და ვღებულობთ მხოლოდ დუღებს, ჩაის დუღებს, მაღალ რისგანაც გამომუშავდება მაღალი ხარისხის პროდუქცია და შესაბამისად რა თქმა უნდა მაღალ ფასად იყიდება. კრეფთ ასე 15-20 კილომდე. დღეში გამოგვიდის ასე 7 ლარი, 10 ლარიც. მოცვის პლანტაციები სოფელ ცეცხლაურში ორ სხვადასხვა ადგილას 29 ჰექტარ მიწის ფართობზე გაშენდება. კენკროვანი მცენარის პლანტაციისთვის ნიადაგის პირველადი დამუშავება მიმდინარეობს. მოცვის პლანტაციის გაშენების მიზნით კომპანია სუბტროპიკ ფრუტმა 30000-ამდე მოცვის სამეურნეო აგრეგატები უკვე შეიძინა. აქვე 6 ჰექტარ მიწის ნაკვეთზე კულტურული მოცვის სანერგეები მოეწყობა. პროექტს სააქციო საზოგადოება სოფლის მეურნეობის კორპორაცია ახორციელებს. კენკროვანი მცენარის პლანტაციების განაშენიანებაზეც ადგილობრივ ები არიან დასაქმებული. ერთადერთი პრობლემა მართლა რომელიც შეგვოდა აჯარაში იყო ეს კენკროვნების ახალი ჯიშების შემოტანა. და კენკროვნები ყველამ დაგვანახა, ხოლმე კენკროვანი არ არის, მაგრამ შეიძლება მაგალითი ავიღოთ და ვითომ არაფერი, მაგრამ რამდენი ტონა გაიყიდა უკვე ესე? 20 ტონა გაიყიდა, პარტიაც წავიდა და შემდგომაზე გაგრძელდა. 20 ტონაში ჩათვალეთ 20000 კილოგრამი, 20000 თითო ლარი გადაიხადეს, ლარი გადაიხადეს თითო კილოგრამში და ასეთი ორკვირიანი პროცედურა იყო. პროცედურა არის და რა არის? წელიწადში გვაქვს საშუალება მინიმუმ 3000 ტონა გაიყიდოს. 3000 ტონა არის 3 მილიონი კილოგრამი და 3 მილიონი ლარი შევა ჩვენს მოსახლესთან. ზაბორზე მაგალითად გიხდიან 1 მეტრში 2 ლარი. ხო, ამის დარგვაზეც მეუბნება კაცო, გულს არ გატკენთ და კარგად გამოგიო 1000 ლარზე გახვალთ თვეშიო და თუ ასე გაგძლდება, კარგი იქნება რა თქმა უნდა. ამერიკული ლურჯი მოცვი არის ახალი კულტურა სოფლიოში, სულ რაღაც 250000 ტონამდე იწარმოება და აი გადაყვანილი ერთ სულ მოსახლეზე ძალიან მცირე რაოდენობა მოდის. რა თქმა უნდა წარმოიდგინეთ, ვაშლი და ციტრუსი 80 მილიონი ტონა იწარმოება. ამიტომ ზარდი მოთხונה. მეორე სათბური აქვს მაღალ ტექნოლოგიური აჯარაში.
ჩაის კრეფის პროცესი და იცით რომ ჩაის პროცესი სექტორ მართლაც მნიშვნელოვანია ჩვენთან და უკვე სამი ფაბრიკა მუშაობს და კიდევ ემატება წელს კიდევ დაემატება მარადიდი აკეთებს კიდევ ახალ ფაბრიკას პლუს ემატება ახალი ტექნოლოგიები დაფასოება მაგრამ თავარი და კიდევ კენკროვნების გაშენების ეს ორი დიდი ფართობი რომელიც მართლა არამარტო მართლაც სანიმუშო იქნება და საჩვენებელი იქნება არამარტო ჩვენი რეგიონისთვის თელიანად საქართველოსთვის 1000 ჰექტარზე გაშენებული რა 20-ზე მეტი ჯიში კენკროვნების რომელიც მიიქცევს საშუალებას რომ მოსახლეობას გააშენოს ეს ყველაფერი ნიშნავს ერთს რომ მართლა ჩვენი პრიორიტეტი არის სოფლის მეურნეობა და სოფლის მეურნეობის დარგში მართლაც ყველა სპირდებით რომ მინიმუმ 20 საწარმო მართლა წარმატებული საწარმო ახალი გაიხსნება აჯარაში და მინიმუმ 20 საწარმოში საშუალო თითოში 100 კაცი ეს 2000 კაცი მარტო ამ სექტორში გვინდა ჩვენ დავასაქმოთ და ამის ხუდი მომხრე და ამის ყოველთვის ხარდაჭერი ვიქნებით. ქობულეთში სასათბურე მეურნეობების მშენებლობა სრულად ზაფხულის ბოლომდე დასრულდება.